Sada Uthar Tatishvili's Tetri Orshabati. Gadatsemis generaluri sponsoria Clinica Statusi. Clinica Statusi funcționează იწყებს ambulatoriul მომსახურებით. Prioritate: pacientisadmi personaluri midgoma. Titoaul pacients piradi manageri. Momsakhurebis ghirebuleba sheesabameba statusis magal standards. Damatebiti informatsia da tsinatsari chatzera telefonit 2 11 40 40. Clinica Statusi. Gadasemi sponsoria Chirurgis Eroonuli Centris Spirituli Medicinis Departamenti, Cipruli Petkate, Romis Dahmarebit Umsiresi Zomis Simsiuni Sagmocena Cesas Lebelia, Digomi, Chachavas Shuidi, Huti Shuidi Shuidi, Ashrameti, Ashrameti. Gadasemi Mkhardam Ceria, Samedicino Turismis Platforma Medard Grupi. Daurundit pirdapir eterši, daurundit stumartan ertat, vinc axla shemoguiertit, shegaxsenebt, rom dges saubrobt Khalatuinis traumaze da temis stumaria Badoni Uthar Gakhogia, neirochirurgi, mogesalmebit Badon Uthar. Mogesalmebit. Didi madloba mobzanebistvis, tema zalyan aktualuria, da metankhmebit, sakartveloshi, Evropashi, mten tsoplioshi da daatsunebuli varo chvens smenels martlas ainteresebs tu ranu mekhanizmi rogoria, ras unda mi acțiot uradreba, rășim trebuie să știu numai umar tot, e cine se aușat rogor David suat tavi da, așa și am dek da, așa și am dek. Cârg David copilul el șeki trăsese te ikneba, ulaze xirat, mecanismi rariș, calatuinis traumis. Kide vreți să mugeți să mă bifați, nu tăr, rășie aici te acme, ola pers gansazulas ușualot traum, ola pers gansazulas traumis albat izliere. Nu e clar, subuki, calatul este traumebi, se scutebe, ai minimaluri de aziene, bari, se scutebe, ai situația de paciente, bici, uite, ne sari tu în șerheba, tu în șerheba, bici, uite, sa copac, scurebe, pirobe, bici, scuteba, upro, naclebat, upro, zime, șem, tuheb, zime, traume, bici, tu srogori, se amagă, te autosagza, ușem, tuheb, tu da, zime, glidan, vardna, ancriminaluri, garcebi, dar rače, heba, tu tu zime, calatul este traumebi, pirul adgulzi, albat, mai ți autosagza, ușem, tuheb. Agi titreba ყველა ფერი. Ხშირია ასე თქვა სამსახურეობრივი ტრავმები, როდესაც ადამიანს იმის სამუშაოებს ეწევა სიტყვაზე შენებლობის პერიოდში, ხშირია სიმაღლიდან ვარდნის პრეცედენტები და ასე შემდგომ. Ну, ანალოგიურად ასე თქვა ეს კრიმინალური შემთხვევები რაც არის ჯგუფის შემდგომ და ასე შემდგომ. Ну, ამის დამიხედვით განისაზღვრება, იმიტომ რომ რაც უფრო ძიმია ქალატვინის ტრავმა, პაციენტების რაოდენობა უფრო ხშირად ხდება ჩვენთან. Სუბუქი ქალატვინის ტრავმები, რომლებიც ასე ვთქვათ უსიმპტომოდ მიმდინარეობს, ასე ვთქვათ ჩვენთან შედარებით ნაკლებად ხდებიან ხოლმე. Ძირითადად ეს ტვინის შერყევაც ისეთი პროცესია, მოგეხსენებათ, ასე ვთქვათ ალაგდება ყველაფერი უსიმპტომოდ. Თუ ადამიანი თავს გაურთხლდება და გარკვეული პერიოდი თავს დაიცავს რაიმე გართულებებისგან, ანუ მანკიერებებისგან, როგორც არის თამბაქოს მოწევა, ალკოჰოლის მიღება ამ პერიოდში, ის უკვე განვითარდება ეს სიმპტომები, რაც მას აქვს. Კარგი, ამაზე ვისაუბრებთ აუცილებლად. Ახლა მოდი ვთქვათ, რომ აი ძალიან ხშირად ესმის ხოლმე ჩვენს მენელს, არა ექიმებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, ქალატვინის დახურული ტრავმა, ქალატვინის ღია ტრავმა, აი აქ რა განსხვავებაა? Როდესაც ქალატვინის ღია ტრავმა, ნუ თავის ტვინი მოიხსენებათ, არის ეგრეთ წოდებულ სითხეში, თავზურტვინის სითხეში, ანუ ცურავს ამ სითხეში. Da, როდესაც ღია ქალატვინის ტრავმებია, ძირითად შემთხვევებში თავზურტვინის სითხე გამოდის ხოლმე, ასე ვთქვათ, ქალაცხრუდან. Ეს ძირითადად არის ან ცხვირი, ან ცხვირიდან იწყება, ასე ვთქვათ, სითხის გამოსვლა, ლიქორია ქვია ამას ეგრეთ წოდებული, ან ყურიდან, ან უშუალოდ დაზიანებული ჭრილობიდან. Მაგრამ ეს ძირითადად არის ხოლმე ქალაცბუზის მოტეხილობები. შესაძლებელია ადამიანს ჰქონდეს ქალაცბუზის მოტეხილობა, ეს ყველაფერი უსიმპტომოდ მიმდინარეობდეს. თუმცა ეს არ არის ხშირი შემთხვევები. ან შეიძლება ადამიანს ტრავმის შემდგომ ჰქონდეს განმეორებითი ნეიროინფექციები, ეგრეთ წოდებული მენინგიტები და ამის შემდგომ ადგენთ რომ თურმე მას ქალატვინის ტრავმა აქვს. Და ასეთი პაციენტები სამწუხაროდ გვიან მოდიან ხოლმე, თორე ხშირია პრეცედენტები, როდესაც ადამიანს აქვს ქალაცბუზის მოტეხილობა და სიმპტომატიკა მინიმალური აქვს მას ნევროლოგიური დარღვევების და სახლის პირობებში არიან ხოლმე და შეიძლება უკვალოდაც გაიაროს ყველაფერმა. Ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, რა დაზიანება აქვს ცვალს და ცული შინით დაზიანება აქვს ტვინს. Შეიძლება ცვალი იმდენად დაზიანებული იყოს, რომ ეს სიმპტომატიკა ქონდეს, მაგრამ ტვინის შედარებით შენახული იყოს. იმიტომაც არის საშიში ეს ქალასფუძე, მოგეხსენებათ, რომ იქ არის საშიშო ცენტრები, ანუ ფუძეზე არის საშიშო ცენტრები, თვითონ ადამიანის აზროვნება, მოძრაობა და ასე შემდგომ, ეს უფრო ტვინის, ასე ვთქვათ, ზედა სტრუქტურებშია. Და ამიტომ არის საშიში, თორე რეალურად
არის შემთხვევები, როდესაც აი კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ კალტუნის ტრავმის ფუძის მოტეხილობებია ადამიანს, მაგრამ ნევროლოგიური დარღვევები პრაქტიკულად არ აქვს. ან სახის ნერვის დამბლა უვითარდება, იმიტომ რომ სასმენხროლში სმენის ნერვთან ერთად ეს სახის ნერვიც არის ხოლმე და ხშირია, რომ აი კალტუნის ტრავმის შემდგომ ადამიანს სახის ნერვის დამბლა აქვს და ექიმთან მაშინაც კი არ მიდიან ხოლმე. სამწუხაროდ ხდება ეგეთი რაღაცა. რაც შეეხება დახურულ კალატვინის ტრავმას, აქ ნებისმიერი დამ შეიძლება ჩაითვალოს. ყველაზე მინიმალური დაზიანებით რაც არის მოგხსენებათ ეს ტვინის შერყევა, შემდგომ არის ტვინის დაჟეჟილობა ეგრეთ წოდებული. დაჟეჟილობას უწოდებთ, როდესაც თავის ტვინში არის უკვე გარკვეული ცვლილებები, რომელიც კომპიუტერული ტომოგრაფით ვიზუალიზირდება. ანუ ჩანს იქ რაღაცა პატარ-პატარა ჩაქცევებიდან უფრო დიდი დაზიანებები. ან უკვე სხვადასხვა ტიპის ჰემატომები ეგრეთ წოდებული, რომელიც ქირურგიულ ჩარევას ან საჭიროებს ზომების მიხედვით, ან არ საჭიროებს. Da, ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ კომპიუტერული ტომოგრაფიას მე მინდა უბრალოდ რო ეთერშიც თქვა და საზოგადოებამაც რო გაიგოს, რომ კომპიუტერული ტომოგრაფია ტვინის შერყევის დროს კეთდება, ანუ ადამიანს თუ აქვს ტვინის შერყევა და ჩვენ ნიშნავთ კომპიუტერულ ტომოგრაფიას, მიზეზი ამ კომპიუტერული ტომოგრაფიის დანიშნვის ის არის, რომ ამ უსიმპტომო პათოლოგიის მიღმა შეიძლება ადამიანს ჰქონდეს დაუშვას სიჩაქსების ნებისმიერი ტიპი მძიმე დაზიანების და ნევროლოგიური დაზიანება აბსოლუტურად არ ჰქონდეს, ნევროლოგიური დარღვევები გამოხატული. Da, იმალება უ სიმპტომების მიღმა ძალიან ძიმე პათოლოგია. რეალურად კომპიუტერული ტომოგრაფის გადაღვევების მიზეზი მხოლოდ ეგ არის, თორე თვითონ როგორც ასე ტვინის შერყევის კურნალობა არის კლინიკური დიაგნოზი, ხო? შეიძლება საერთოდ არაფერი არ იყოს. აბსოლუტურად. შეიძლება ჰიპერტენზიაც არ გამოჩნდეს. თქვენ ახლა გამოსტილი ექიმი მძანდებით და ეს კარგად მოგეხსენებათ, ბატონო, თარ ესეც ხდება, ანუ ძირითადად. რა თქმა უნდა, ხდება, კი, კი. კარგი, დავიწყოთ მაშინ, ანუ ლოგიკურად რო წავუყვეთ მექანიზმი, თქვით, ტიპები დაუშვათ, განსაზღვრეთ დახურულის და ღიასი და ახლა დავიწყოთ უკვე დიაგნოსტიკა, რადგანაც თქვით კომპიუტერული ტომოგრაფია ვახსენეთ და ეს არ არის ხომ მხოლოდ ერთადერთი მეთოდი დიაგნოსტიკისა ამ შემთხვევაში. ანუ შემოდის პაციენტი კალატვინის ტრავმით და ანუ რა არის მოწოდებული, ანუ ეგრეთ წოდებული გაიდლაინით რა ხდება, რა კვლევებს ვატარებთ, ანუ სად ვიწყებთ და უშუალოდ ნევროლოგიური სტატუსის შეფასებით, ჩაკუჩით კვლევით, ხო, სიმპტომატიკას ნახულობთ, გაცხოველებულია, მოდუნებულია, ასე შემდეგ და შემდეგ უკვე გადავდივართ ნელ-ნელა ინსტრუმენტულ კვლევებზე, ხო? აი რომ მოგვიყვეთ და უშუალოდ კალატვინის ტრავმის შემდეგ პაციენტი რო შემოვა კლინიკაში, რა გზას გადის საბოლოო დიაგნოზამდე? პირველი რაც არის, ეს არის პაციენტის ვიზუალური შეფასება უშუალოდ კონტაქტამდე. ანუ ადამიანი რა სტატუსშია, რა მდგომარეობაშია, ამას უყურებთ და ვაფასებთ. და გასინჯვა, რა თქმა უნდა, ნევროლოგიური ტიპით პირველი კონტაქტი ეს არის, თუ ადამიანს საუბარი შეუძლია საუბროთ მასთან. და ყველაზე მთავარი რაც არის, საერთოდ ნევროლოგიური, ნეიროქირურგიული კუთხით ასეთი ტიპის პირველადი გასინჯვის დროს, რომ ეს არის ადამიანის თვალები. ასეც არის ძველი ექიმები, ასე თქვა გამოსტილი ნეიროქირურგები ძველი თაობის ამბობდნენ, რომ ადამიანის თვალი ტვინის არკე არის. თუ სიტყვაზე მაგალითად რომელიმე მხარეს ადამიანს გუგა უფრო დიდი აქვს ვიდრე მეორე მხარეს, თუ ეს სტანდარტული არ აქვს. მაგ შემთხვევაში მეტწილად ფიქრობთ იმას, რომ გუგის გაგანიერების მხარეს ადამიანს შეიძლება ჰქონდეს რამე მძიმე პროცესი. მათ შორის ისჩაქსება, მათ შორის ჰემატომის სხვადასხვა ტიპები, მათ შორის დაჟილობა, ტვინის შეშუპება და ასე შემდგომ. და არის ერთი სიმპტომი კიდე ნისტამ ქვეძახით, ეს არის თვალის გაგლების მოძრაობითი დარღვევა, მაგრამ ამას ადამიანი თავის თავზე ვერ შეაფასებს. ვერანაირად, ხო? ვერანაირად ვერ შეაფასებს. ცდელობები ბევრი იყო, მაგრამ ვერ შეაფასებს. ნე ხაეს შეგდგომ დანარჩენი უკვე ნევროლოგიური გასინჯვა, რა თქმა უნდა. უბრალოდ ამ თანამედროვე კვლევებმა, როგორც არის კომპიუტერული ტომოგრაფია, მაგნიტური რეზონანსული ტომოგრაფია, ბევრი რაღაცები ჩაანაცვლა, თუმცა ნევროლოგიური სტატუსის განსაზღვრა ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. იგივე ჩაკუჩსაც, რა თქმა უნდა, ვიყენებთ ხოლმე ხშირად, თუმცა ყველა პაციენტი ფაქტიურად, რომელსაც თუნდაც მინიმალური ცვლილებები აქვს, ცდილობს რომ კომპიუტერული ტომოგრაფია გადავიღოთ. ერთადერთი პრობლემა არის ხოლმე უფრო ჩვილი ბავშვები და ასე თქვა ცილეწლოვანები, როდესაც რადიაცია განსაკუთრებით ნეგატიურად მოქმედებს, ისე ყველაზე ნეგატიურად მოქმედებს, რა თქმა უნდა, მაგრამ ის მინიმალური დასხივება უფრო მეტად ასატანია, ვიდრე ის სრულებები, რაც შეიძლება ადამიანის ორგანიზმში იყოს და თქვენს მოგეხსენებათ, ბატონო, თარ არსებობს სპეციალური რეჟიმი, როდესაც ბავშვს უღებთ კომპიუტერული ტომოგრაფიას მინიმალური დასხივებით კეთება სპეციალური რეჟიმით, რომ ზიანი ნაკლები იყოს მის ორგანიზმში. რა თქმა უნდა, პროგრამები აქვს სპეციალური განსაკუთრებით თანამედროვე აპარატებს, ბავშვის რეჟიმი, არა მარტო თავისი, გუმკერდის, მუცლის და ასე შემდეგ.
Kargi, dagvirueba, anu auchilevlat unda vtkvat, rom შემოდის პაციენტი და უშუალოდ თქვენ დაუსვით მას დიაგნოზი, ნახეთ რომ არ არის მოტეხილობა რენტგენოლოგიურად, არც ფუძის მოტეხილობა, გამორიცხეთ ეს ყველაფერი, მაგრამ არის ეს სიმპტომატიკა, არის ნისტაგმი, რომელიც თქვენ ბძანეთ, ხო? არის დაუშვათ თავის ტკივილი, გულისევის შეგნება, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მოკლედ დაისვა კლინიკურად, კლინიკური დიაგნოზი დაისვა თავის ტვინის შერყევა. Calatunii strâmbăbii drăs, ce un vicitrom, anu zălian didi nușelova, gădam scuete nușelova, ac da cuiru e pas. Rom aia am tăm sara peri arari da modi pacienti da ușuat avide sacși, ase arari, ho. Unda game urde sta gasculebebi, da ușuat sam sacși, ec sacși, os dot sacși, ai tu înșem tu evași, rogor, rogor iat tu înigai de laine, ai tu înșerga vian pacienți, șem de cram de înhani acur de bitcoin. Sărtu da se iat anamit rogubași muțodebuli, rogor arițit, erti, nu, sărtu și oriso, nu, atam cu anicul nebia se goeubne, bian, sam ținut da curebi smihedit, ro. Tu adam ești tu înșerga vii diagnozi da esua, da control tomografit, martla țara periara aux. Tu calci de trei vara, arismul matebuli, maxim tu ai șeiz leba, adamia, datovos clinica, da salși, o să te gure obiscuiești, neurologic pentru alcool obiscuiești. Magnam, tu minimalul ce le bebi aris, tu da ți rezomi de ajiloba. Anu pataran ți rezomi si șac se va tavi tu inși, alcan sa cu trebit kerkta nahlos, romul mașeleba care zi neba kerkis gamuic, eu sta epilepsie urigantul tua. Epilepsia მოგეხსენება ეს ჩვენ რეალურად ვაფასებთ რაც ადამიანს აქვს ეს ტრემორი და კანკალი ასე ვთქვათ მაგრამ რეალურად თავის ტვინში ზეზულოვანი გაღიზიანებით საშინელება ხდება აქ ტვინი შუპდება და შეიძლება ფატალურადაც დამთავრდეს ეს ყველაფერი ამიტომ ასეთ ტიპის პაციენტები რა თქმა უნდა საჭიროებენ დაგვირვებას და ნუ შესაბამის კურნალობას ეს მედიკამენტოს ორს და რა შეიძლება თვითონ ტვინის შერყევასაც ისიც რა არის ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე რა სრულებებია მაინც რადიოლოგიური კუთხით Tu calci de a-ți nebiși momente, e realul la Daris, tu ți-ai sara, e auzi rebelii din șerca, vizi drumul, e o să auzi rebelii din șerca, vizi drumul, e o să auzi rebelii din șerca, vizi drumul, e o să auzi rebelii din șerca, vizi drumul, e o să auzi rebelii din șerca, vizi drumul, e o să auzi rebelii din șerca, vizi drumul, e o să auzi rebelii din șerca, გარკვეული რაღაცებისაგან თავის შეზღუდვა, გაზიანი სასმელები, ჭარბი რაოდენობით მარილი, ნუ რა თქმა უნდა ეს ალკოჰოლი, თამბაქო და ისეთი რამ, რაც სიტყვაზე თვალში დაწნევას მატებს, იმიტომ რომ თვალში დაწნევა მე მეორე და თვალში დაწნევაზე ის მოქმედებს. ემოციების, ასე ვთქვათ, ზედმეტი ემოციები, ანუ რა თქმა უნდა. ანუ ხარ თუ რო ვთქვათ, დაუშვა ტვინის შერყევის დიაგნოზი დღეს თუ დაგისვეს, საღამოს ხვიჩა ყვარაცხელიას თამაშს არ უნდა უყურო. არ უნდა უყურო. იმიტომ რომ ყველანაირი დადებითი ემოციისგანაც თავი უნდა შეიკავო, ხო? კარგი. და აი ტვინის შერყევაზე რო ვისაუბრო, ეს რო ასე ვთქვათ, ამოვწუროთ, მე მესმის რომ ამის ამოწურვა წარმოუდგენელია ერთ გადაცემაში კი არა და გადაცემების ციკლშიც კი, მაგრამ რო გადავიდეთ მე უფრო მძიმე დაზიანებებზე, ტვინის შერყევის დროს დანიშნულება, ანუ აი რას ნიშნავთ ხოლმე? Tu ადამიანს სრულებები რადიოლოგიური არ აქვს. Tu თავის ტკივილი აქვს, სიმპტომურად თავის ასე ვთქვათ ტკივილი. Კი ბატონო. Tu ქალში დაწნევა აქვს მომატებული, მაშინ ინიშნება სპეციალური ტიპის შარდენები, კალიუმის შემნახველები, ანუ ბევრ შარდენს გამო კალიუმის კალიუმი ორგანიზმიდან და კალიუმის შევსება სჭირდება მასთან ერთად. Tu მსგავსი სრულებები არ აქვს ადამიანს და მაგალითად აბრუსხვევები აქვს, მაშინ აბრუსხვევის საწინააღმდეგო მედიკამენტები, ანუ მეტილად. Ანუ სიმპტომური მკურნალობა მედის და უშუალოდ უძილობაზე ძილის პრეპარატი, სედაცია და ასე შემდეგ, არაფერი განსაკუთრებული ამ შემთხვევაში. Და არც კატეგორიული წოლითი რეჟიმი და ასე მსგავსი რაღაცეები. ხო, იმიტომ რომ იყო მე მახსოვს, ჩვენ რო სტუდენტები ვიყავით, რა ვიცი, ჩვენ ასე გვასწავლიდნენ, ხო, რომ ტვინის შერყევის დიაგნოზი დაისვა, ორი კვირა უნდა ყოფილიყო წოლითი რეჟიმი 14 დღე, ხო? ჩვენზე ადრეც იყო ბატონოთა, როდესაც სამი კვირა აჩერებდნენ 21 დღე, იმიტომ რომ მაშინ უბრალოდ დიფერენციაცია ვერ ხდებოდა სამწუხაროდ. ტექნოლოგიები არ იყო. ტვინის შერყევა იყო თუ დაჟილობა იყო, მაგას ვერ ანსხვებდნენ და ხშირად საუბრობდნენ რომ ტვინის შერყევით ადამიანი გარდაიცვალა, მაგრამ ეგეთ რაღაცეები წესი და ასე. ხო, რა თქმა უნდა, მაშინ არ იყო ესეთი მეთოდები დიაგნოსტიკის. კარგი, აქვე უნდა კითხოთ აუცილებლად ბატონოთა, რომ აი ხშირად ვსმენია ტერმინი ცუდ, ანუ ცუდად ნამკურნალები არა. ანუ ყურადღებას რო არ აქცევ ტვინის შერყევას. ხო, არ ითვალისწინებ რეკომენდაციებს, ხო, ცუდად ნამკურნალები დავარქვათ, ანუ პაციენტის გამო და არა ის რომ ექიმმა არ დანიშნა სწორი მკურნალობა. Რა სირთ რა შეიძლება, რა გართულება შეიძლება მოყვეს ამას მომავალში. ყოველთვის არა, მაგრამ შესაძლებელია დარჩეს ვეგეტატიური დარღვევები, როგორც არის მაგალითად ოფლიანობა, ან შეიძლება დარჩეს გარკვეული პერიოდული თავბრუსხვევები, ან თავის ტკივილები. ამიტომ მკურნალობა აუცილებელია, იმიტომ რომ ეს რაც ჩამონათვალი, რაც მოგახსენეთ, ესიც კი შემოწუხებელია მთელი ცხოვრების განმავლობაში შემდგომ.
და მინიმალური რაიმე სრულებების შედეგად აი სიტყვაზე რაღაცაზე ინერვიულა სიტყვაზე განმეორებით ტრავმა მიიღო ეს სიმპტომატიკა გაათმაგდება შემდგომ. ამიტომ გარკვეული რეჟიმში ყოფნა აუცილებელია ასეთ დროს. А, კარგი, და ახლა ასეთ შეკითხვა მაქვს. აი, დაუშვათ ადამიანმა საყოფაცხოვრებო პირობებში, მაგ მე არ გულისხმობ, დაუშვათ ავტოსაგზაურო შემთხვევას და აი, თუნდაც ჩხუბს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სადაც უკვე ოფიციალურად გადადის პაციენტი კლინიკაში და ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ ხდება. აი, საყოფაცხოვრებო პირობებში ხო ხდები, დაუშვათ აი, ძალიან ძახსვას ეირნებდი, სახში რაღაცას უცებ, წავიქეცი, თავი მივარტყე, ასე შემდეგ, ახლა ყველა ექიმთან ხო არ მიდის. ხო? ცუდია ეს. Ti batono, magram, imtor ro zalyan pakizi aris tavis twini da radros ras gamuagdebs aramin vitsit, kho tsinastar. Magram ai tkven romitset rekomendatsia chvens smenels. Ai kalatvinis tundats subuki tramvis ras miaktsion quradgeba, anu radros ari es sagangasho da ai radros unda mividen ukve ekimtan. Mogakhsenebs, ai modit me albat ase davalagebdi tkvenis nebortvis batonotar. Rotsas adamianis asaki statistikuras tsildeba ადამიანის ასაკი სტატისტიკურად სცილდება 60 წელიწადს, მან სპეციფიური ცვლილებებია თავის ტვინში და თუნდაც მცირე ქალატვინის ტრავმის დროს შესაძლებელია მოხდეს მცირე ჰემორაგია, ნუ ტვინში რყებას გავცდები. ისე რომ ადამიანს არ ჰქონდეს რაიმე სიმპტომატიკა, რადგანაც ბავშვი რო იბადება, მისი თავის ტვინი მთლიანად ქალაზღვის შიგნიდან ავსებს. Როთა განმავლობაში ასაკთან ერთად ორგანიზმი ესია მოწყობილი, რომ არის ეგრეთ წოდებული ტერმინი, ნუ ასე თქვა ლამაზად ვიტყვი, ფოთოლცვენას ეძახიან. ეს ბუნებრივი ფოთოლცვენა, რომ ტვინის უჯრედების ნაწილი კვდება. Da, ეს ნორმა, ანუ ჩდება სივრცეები, ჩდება სივრცეები, არაქნებული გარსები, ადრე რომ ხალხში მოიხსენებათ როგორც საუბრობენ, რომ რაც უფრო მეტი ხეულებია, მით უფრო ჭკვიანია ადამიანი და რეალურად როგორ არის ჩვენ კი ვიცით. ხო, და რაც უფრო მეტია ხეულები, მით უფრო მეტი სივრცეა ტვინსა და ძვალს შორის. შესაბამისად არის იქ წრულწრული ვენები, ეგრეთ წოდებული ემისარიული ვენები, რომელიც შეიძლება მოძრაობის დროს ჩაწყდეს. Და პატარა გემორაგია განვითარდეს ამ სიჩაქსე. სიმპტომო პირველ ეტაპზე. სიმპტომო და აბსოლუტურად მინიმალურად თავი რაღაცას მიერწყა, რომელიც არ ახსოვს ადამიანს საერთოდ. ეს გემატომა, ეგრეთ წოდებული მცირე ზომის, დროთა განმავლობაში მას ერევა თავზურტკინის სითხე. ზომაში მატულობს, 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 ან არ ჩერდება, უბრალოდ თუ მეტი ადამიანი ღებულობს დაუშვა სისხლის გამათხელებლებს, ან მიდრეკილება აქვს სისხლის შედედებისადმი. და ასეთ შემთხვევაში შეიძლება ეს მცირე გემორაგია, როგორც ასეთ სიჩაქსება, უკვე დიდი ზომის იყოს გარკვეული პერიოდის მერე. Da, ძალიან ბევრი შემთხვევებია, თქვენც არანაკლები გინახავთ, ახლა რადიოლოგი ბრძანდებით და შემთხვევები არაერთი გინახავთ, როდესაც უზარმაზარი ჰემატომა აქვს ადამიანს და მოყვანილია ქრონიკულ სუბდურული ჰემატომაზე მიდიხარ. ჰემატომა, დიახტია, ქრონიკულ სუბდურული. სწავე ჰემატომებიც არის ხოლმე, მაგრამ სწავე ჰემატომები უფრო მეტწილად თავს მალევე იჩენს. ან ქვემწოვე, ან უფრო მეტად ხშირად ქრონიკული. რაც შეეხება ეს ასაკოვანი ზრუბლი, ანუ შესაბამისად თუ ადამიანი და ასაკი დაახლოებით 60 წელიწადს სცილდება, ექიმთან მისაყვანი აუცილებლად არის, ან უნდა მიბრძანდეს თვითონვე. რაც შეეხება უშუალოდ შედარებით ახალგაზრდა ასაკს, მოგეხსენებათ, ბავშვთა ასაკი ძალიან ამტანია. ბავშვთა ასაკში ანუ მითი არ არის, ხო, რომ ბავშვები ქალატვინის ტრავმას უკეთ იტანენ, ვიდრე დასრულები. ანუ ეს რეალობაა. აბსოლუტურად. აბსოლუტურად, ახლა პევანდელის შემთხვევა მახსენებელი მოგიყვებით. ასე თქვა კულისებს მიღმამ უცნაურ შემთხვევას ნამდვილად. Da, ვიცი თქმა მინდოდა, რომ ბავშვთა ასაკს ერთი პრობლემაა კიდე. ეს არის კომუნიკაციის პრობლემა, ბატონოთა. ანუ თუ ბავშვი ვერ ამბობს რა გაწუხებს და ასე შემდგომ შესაძლებელი ახაც დაიმალოს რაღაც. Da, ასაკი როდესაც შეუძლია კონსტატირება იმ ფაქტის რა მოხდა, იმ ჩივილების თქმა, რაც არის, მაშინ კი ბატონო. შესაძლებელია დაგურება სახლის პირობებში, მაგრამ ყოველთვის მაინც ყველა ექიმი მოგეხსენებათ, გირჩევთ, რომ ექიმთან უნდა მივიდეს პაციენტი. არის რაღაცა, რომლის ასე ვთქვათ, აღქმის უნარი შეიძლება ადამიანს არ ქონდეს, შეიძლება მას დაზიანებული ქონდეს სიტყვაზე მეტყველების აღქმის და გადმოცემის ცენტრები, სადაც არის. სადაც არის ადამიანის ინტელექტუალური მონაკვეთი და ვერ შეაფასო საკუთარი თავი. ის ერთიც არის, რომ ექიმი რო ავად გახდება, ექიმ სხვა და ხო ექიმი ჭირდება. თუნდაც ექიმი იყოს. შეუძლებელია მის შეფასება. როდესაც კალატვინის ტრავმა არსებობს, ხო მინიმალურ ტრავმაზე ავლაპარაკო, მაგრამ როდესაც არის მინიმალური გონების კარგვა, თუნდაც ან გულის რევის შექმნება, არ არის აუცილებელი. ეს უკვე საგანგაშო სიმპტომია. რა თქმა უნდა, ანუ გულის რევა არ არის აუცილებელი ღებინები თავდებულის, თუნდაც ეს შექმნებას კი შექმნებას, დიახ. საყურადღებოა. რა თქმა უნდა, ანუ ამ დროს გაღიზიანებულია ცენტრები და ამ ღებინების ცენტრები, ან ხალხში და წნევის ფონზე ეს გაღიზიანებული, ან ტრავმის შედეგად, ან ორივე ერთად. და შესაბამისად ექიმისთან მიმართვა აუცილებელი. აუცილებელი.
ხო, ანუ ქალატვინის ტრავმას ასე ნუ ჩავატარებთ ყურადღების გარეშე, მითუმეტეს 60 პლუსი, ხო? ანუ ეს არის თქვენი, ეს არის თქვენი რეკომენდაცია, რაშიც აბსოლუტურად გეთანხმებით, რთულია არ დაგეთანხმოთ. Თავის ტვინის დაჟეჟილობა ახსენეთ თქვენ და დარწმუნებული ვარ, რომ ესეც ძალიან აინტერესებს ჩვენს მსმენელს, ანუ შერყევა. თქვით, ეხა იმას აღარ კითხავთ, რომ მსუბუქი საშუალო მძიმე, იმიტომ რომ ბევრ წამყვან ქვეყანაში უკვე აღარ განიხილება ტვინის შერყევის ხარისხები, ხო? გადაცი არ აქვს. ხო, გადაცი არ აქვს. შერყევა არის შერყევა. კარგით, აი რა შეეხება ახლა კონტუზიას, აი რა ტვინის დაჟეჟილობას. აი აქ რასთან გვაქვს, თქვენ კი ახსენეთ საწყის სიტყვაში, მაგრამ აი უფრო რომ გავშალოთ ეს თემა, ქალატვინის ტრავმა, თავის ტვინის დაჟეჟილობა. აი ეს რა დიაგნოზი ამ დროს რა ხდება? დაჟეჟილობას აქვს გრადაცია, ანუ აქვს ხარისხები, არის მსუბუქი საშუალო და მძიმე. ანუ ადამიანს შეიძლება აუსიმპტომო ცვლილებები ჰქონდეს თავის ტვინში, მაგრამ რეალურად თავის ტვინში აღმოჩნდეს დაჟეჟილობის კერები, ეს უკვე რადიოლოგიური დახმარებით. ანუ კომპიუტერული ტომოგრაფია, ანუ უსიმპტომოა, მაგრამ ტვინში პრობლემა აქვს. ანუ კიდევ ერთი ნიშანი იმისი, რომ ადამიანს შეიძლება რაფერი არ აწუხებდეს, მაგრამ ექიმთან უნდა მოხდეს. რაც შეეხება საშუალო და მძიმე ხარისხის დროს, ადამიანები, პაციენტები უმეტესად კომაში არიან ხოლმე ასეთ დროს. ანუ ტვინის დაჟეჟილობა, ეს არის ჩაქსება თავის ტვინში. ან, როდესაც არაფერი კომპიუტერული ტომოგრაფით არ ჩანს, მაგრამ არის ძვლის მოტეხილობა. თუ ძვალი ტყდება, თვითონ ტვინის ნივთიერება, რო წარმოვიდგინოთ, არის აი მაცივიდან რო გამოიტანოთ მაწონი. არც აყინულის, უბრალოდ მაცივიდან გამოტანილი მაწონი, რომელსაც აქვს ეს გარსები, რომელიც მას ფორმას უნარჩუნებს და სიზარღვეს. რო გადმოაბრუნოთ ეს მაწვნის ქილა, ის გადმოვა შიგთავსი. ანალოგიურად არის ტვინი. რო არ კონდეს ეს თავისი გარცები და სიზარღვეები, ის ანალოგიური სტრუქტურის არის. მე მახსოვს არაერთი შემთხვევა სამწუხაროდ, როდესაც ყოფილა შემთხვევები ტვინის ნივთიერების სპონტანური ევაკუაცია, ანუ დაზიანებული აი მაგალითად ცეცხლასროლი ჭრილობების დროს არის ხოლმე და მძიმე ქალატვინის ტრავმების დროს, როდესაც აი როგორც კბილის პასტა ტიუბიკი და რო გადმოდის, ასე გადმოდის თავის ტვინის სისხლნარევი თვითონ ჭრილობიდან. ანუ როდესაც დაჟილობები ხდება ხოლმე, ეს ბევრად უფრო საშიში დაზიანება, ან თუ სიტყვაზე მოტეხილობებია. ეს ერთ-ერთი საინტერესო რაღაც გამახსენდა თქვენის ნებართვით თუ მომცემთ. თქო უნდა, ისმენდი. ბოდიში მე არც ერთი კუთხის მიმართ რაიმე ცუდის თქმელი ნამდვილად არა ვარ, ძალიან მიყვარს ზოგადად და ყველაზე დიდი უგუნურობა მიმართჩნია საერთოდ და ამას ვიზიარებ. ადამიანი განსაზღვრო თავისი განისფერით, რელიგიური კუთხით და გენეტიკური წარმოშობით და უბრალოდ მაინც ვიტყვი როგორც იყო ასე მოყვები. დიდი ხნის წინ მაშინ ასე ვთქვათ რეზიდენტი გახდით, ჩემს პედაგოგთან ერთად მიღებ განყოფილებაში გვაქვს გამოძახება და დილის 4 თუ 5 საათია სვანური საუბარი მესმის. ორი ადამიანი ერთმანეთს ეჩუბება, ეს ახალგაზრდა კაცები არიან და ორი აშველებს. თავის მთელი თავი აქვს თეთრი და წითელი, ანუ სისხლნარები. და ნუ რა თქმა უნდა პირველი რაც ვიფიქრეთ, ეს ტრავმის შედეგად ეს რამულირებული ტვინის მასა გადმოდის, მაგრამ თუ რამულირებული მასა გადმოდის თავის ტვინის, მაშინ გონზე როგორ არიან? და ეს ორი ადამიანი ეს ორივეს აქვს ეს? ორივეს აქვს ეს. და ამათი ასე თქვა ეს ნაცხი პლუს იმ მეგობრებს, მაგრამ ამ ორ ადამიანს აქვს. და ესენი ჩხუბობენ, თან ესე სვანურად საუბრობენ. ერთმა კი გაიხუმრა ესე ცოტა შავი უმორი იყო, ის ცოტა შორის თვითონაც სვანი იყო ჩვენი კოლეგა, რომ ესენი სვანები არიან, ალბათ ამტანი იქნებიანო ამ ტრავმის მიმართ. რეალურად თურმე ესენი აღმოჩნდნენ მაიონეზის დისტრიბუტორები, რომლებიც აი იმაში მოყვნენ ავარიაში და ნაკაწრები ჰქონდათ და მაიონეზში ასე თქვა ამგანგულები იყვნენ. აჰა, ანუ გადარჩენილი. გადარჩენილი. ძალიან კარგი. მაგრამ სანამ ამას გაიგებდით, თქვენ იფიქრეთ, რომ ამას გაიგებდით, კი ბატონო, კომპიუტერული ტომოგრაფია ასე შეგდგომ სასწრაფოდ და ესეთი, მაგრამ ნუ მალევე გაერკვა ეს ყველაფერი. კარგი, კონტუზიის ხარისხები მაშინ გვითხარით? ხო, კონტუზიის სამი ხარისხი. ლოკალიზაციაზეა დამოკიდებული. იცით რა არის? თუ ლოკალიზებულია პათოლოგია უშუალოდ ქალას ფუძეზე, მით უფრო მეტი პრობლემა, ანუ ტვინი ღეროსთან ახლოს ნათხემში არსებული პათოლოგიები უფრო რთულია, იმიტომ რომ თვითონ ნათხემის პატარა ტვინი, რასაც ქვია, რაც უშუალო ტვინი, ანუ ტვინის ღერო, ეს არის ეგრეთ წოდებული, არსებობს ეგეთი ტერმინი მედიცინაში, სიცოცხლის ხესეძახიან.
ანუ თუ ამ სიცოცხლის ხესთან, ტვინის ღეროსთან ახლოს რამე სიშაქცევა, ან ტვინის დაჟილობა, ან ზეწოლა, ნუ შესაბამისად ეს უფრო საშიშია. მნიშვნელობა არ აქვს, ეს უშუალო შიგნით არის თუ მისგარე, თუ რამე მას აწვევა ან შიგნით მდებარეობს ეს შაქცევები, ტრავმას გულისხმობ, ხო? თუნდაც არა ტრავმას, რა თქმა უნდა, სიცოცხლისათვის საშიშია. და ჰემისფეროებში, ასე ჰემისფეროებში არსებული დაზიანებები განისაზღვრება იმის დამიხედვით, არის ეგრეთ წოდებული თავის ტვინის დაყოფა, ბროდმანის ზონება და ველება და შესაბამისად, ამის დამიხედვით, რომელ ზონაში უფრო მოხდება ეს დაზიანება, იმაზე ასე ვთქვათ, ასოცირებული. Თუ სიტყვაზე ახლა კეფის წილში მოხდება, კეფის წილში მაგალითად მხედველობის ანალიზატორია და ადამიანმა შეიძლება მხედველობა ნაწილობრივ ან სრულად დაკარგოს. Თუ სიტყვაზე მოხდება და მემარჯვენეებში, ტვინის მარცხენა ჰემისფეროში, საფეთქის წილებში, მაშინ მეტყველების აქმის უნარი დაეკარგება და იმისი თვითონ, ასე ვთქვათ, დეპერსონალიზაცია ხდება. Თუ შუბლის წილში მოხდება მარცხი ანალოგიურად მემარჯვენეებისათვის, მაშინ შეიძლება უბრალოდ მეტყველების უნარი დაკარგოს. Ანუ ყველაფერს კი გაიგებს, მაგრამ ვერ გადმოსცემს. Tu centralul ხეულების დონეზე ადამიანს დამბლა დაემართება ოღონდ საპირისპირო მხარეს, იმიტომ რომ ჯვარი დინდება, ეს ასე ვთქვათ, მოძრაობის გზები და ანუ ყველაფერს განსაზღვრავს დაზიანების მიდამო და დაზიანების ზონა. Ყოფილა შემთხვევები, რომ ისეთ დიდი დაზიანება აქვს, რომ მთელი ჰემისფერული დაზიანება ხოლმე და ამ დროს მიუხედავად იმისა, რომ ერთადგლას ჩამოყალიბებული ჰემატომა არ არის, სამწუხაროდ პაციენტებს ხშირად ჭირდებათ ხოლმე ქირურგიული ჩარევები ამ დაზიანების და ზეწოლის გამო. Ანუ რო დავყოთ საბოლოოდ, ტვინის დაჟილობა შეიძლება იყოს უსიმპტომო, რომელიც აღმოჩენილი იყოს კომპიუტერული ტომოგრაფიით ან მინიმალური სიმპტომატიკით. Თუ არის საშუალო ხარისხის, ამ დროს პაციენტები უფრო მეტად გაბრუებულები არიან და როდესაც უკვე პაციენტს მძიმე დაჟილობა აქვს, თავის ტვინის მძიმე ხარისხის დაჟილობა, ამ დროს პაციენტები მინიმალურად ნევროლოგიური კუთხით არიან სოპორში, ანუ სოპორი არის ეს უგონო მდგომარეობა, ეს არის ზღვარი კომასა და გონზე მყოფ შორის. Da, anu soporis chatulit da comit damtavrebuli. Titon komosats kho tavish gradatsiebi ak. Serlem zubuki da Glasgow skala mokmedebs ukve kho komis dros. Tiak. Glasgow skobis skala. Kar kunaloba. Man pirvel natilshi gadatsemisa ro movastrot es tema. Anu radikalurat ganskhovdeba kontuzios kurnaloba, komotsios anu dazhijlobis kurnaloba, sherqebis kurnalobis gan. Tiak, ak medikamentosuri kurnaloba ukve aktivurat mimdinareobs. Anu თუ დაჟილობის კერა ქერქთან ახლოს არის და ეპილეფსიურად აქტიური ზონა, შესაბამისად აქ განისაზღვრება ანტიეპილეფსიური მედიკამენტების ჩართვა. აქაც არის ორი დამოკიდებელი თეორია, რომ არის ექიმთა მიმართულება, რომელთაც თავის სტატისტიკა აქვს, რომ ანტიკონვულსანტების დანიშნასგან თავს არიდებენ. მეორე, რომლებიც ნიშნავენ როგორც ასეთი. იმიტომ რომ ახლა სიმართლე როგორც იმის გათვალისწინებით ბატონოთა რა დაზიანება შეიძლება გულყრა მოახდინოს თავის ტვინის, ალბათ ჯობია მაინც ანტიეპილეფსიური მკურნალობის დანიშნა. Უბრალოდ თავს იკავებს ჯგუფი იმისაგან, გარკვეული ნეიროქირურგები და ნევროლოგები ამ დანიშნულებისაგან, იმიტომ რომ თვითონ ანტიკონვულსანტებს ყოფი მედიკამენტები, სუიციდური მიდრეკილება 80%-ით უფრო მეტია ვიდრე სხვა ადამიანებში და ამიტომ გარკვეულწილად თავს იკავებენ ამისაგან. გარდა ამისა, ნერვული სისტემის აქტივაციას ეს ამცირებს. აი ძალიან უხეშად რო ვთქვათ, მსმენელის, ასე ვთქვათ, მსმენელისთვის გასაგებენაზე, ანუ ნერვული იმპულსის გატარებას აფერხებს და ამით თავის ტვინის ქერქის გაღიზიანებას ამცირებს, მაგრამ ეს იმპულსის გატარება სხვა რაღაცებზეც მოქმედებს, შესაბამისად სხვა რაღაც პროცესებს იწვევს ხოლმე. ამიტომ ამასაც გარკვეული სიფრთხილე ჭირდება. ახლა მწვავე პერიოდში ინიშნება და შემდგომ უკვე ამ მედიკამენტის შემცირება და მოხსნა ხდება უკვე ელექტროენცეფალოგრაფიის კონტროლით, ანუ ის განისაზღვრება ტვინის აქტივაცია. ანუ ელექტროლოგიც ერთვება. დიახ, სასურველია, რა თქმა უნდა. აუცილებლად, ნუ სასურველი კურნალთა ჯგუფში. ხო, როგორც კი კლინიკიდან პაციენტი გაეწერება შემდგომ ეტაპზე, გარკვეული პერიოდი ამ მედიკამენტს ღებულობს და მერე ხსნება. Плюс антидиурезული препараტები აქვს ორი ტიპის არის, ეს არის ოსმოდიურეტიკები და სალიურეტიკები, ბოდიში ხო ძალიან ისე წავედი. Ანუ მედიკამენტები, რომელთაც სითხე გამოაქვს უჯრედებს შორის და უჯრედს შორის ნივთიერებიდან, ანუ თვითონ უჯრედებიდან და უჯრედს შორის ნივთიერებიდან, ანუ ის დაშლის პროდუქტები დაზიანების რაც არის და იქიდან და პლუს მიკროცირკულიანტები გარკვეული პერიოდის მერე, ანუ ტვინის მკვებავები და სისხლის მიმოქცევის გასაუმჯობესებელი, რომ არის ზონა უშუალო დაჟილობის დაზიანების და არის გარდამავალი ზონები, რომელიც უფრო მეტად ხშირია ხოლმე ანუ ინსულტების შემდგომ. ანუ ეს არის უბანი, რომელიც ბოდიშ ვიხდი, რომელიც არც იქით არის, არც აქეთ. ანუ
როგორ გითხრათ, ანუ დაზიანებული უბანია, აფხაზეთი ვით არის? არც ჩვენ გვეკუთვნის, არც იმათია. ჰაერშია ჯერჯერობით თუ კარგად მოვიქცევით ჩვენ იქნება, ანუ რაც უფრო კარგად უნკურნალებთ, ეს პენუბრა, ეგრეთ წოდებული ნახევარჩრდილი, უფრო მეტი გადარჩენის უნარია. ანუ ეს არის დაზიანებული უბანი, მაგრამ როგორც ასეთი შეიძლება მუბლის გადარჩენა და მთელი მედიცინის, თვითონ ნეიროქირურგია იქნება, ნევროლოგია იქნება, თუ ნებისმიერი სხვა სფერო მედიცინის მთელი სირთულე ამაში მდგომარეობს, რომ ეს უბანი გადაარჩინა. გასაგებია და რამდენი ხანი რჩება სტაციონარში? აქ უკვე სტაციონარული მკურნალობა ახლა სახლში მეთვალყურეობით ვერ შემოიფარგლება, ხო? რა თქმა უნდა. რამდენი ხანი რჩება დაჟეჟილობით პაციენტი? აი ამაზე რომ მიპასუხოთ და შემდეგ პატარა პაუზას ავიღოთ. მინიმალური პერიოდი ალბათ 48 საათი იქნება, ასე ვიტყოდი. ეს არის მინიმალური პერიოდი, როდესაც შეიძლება არის გართულები რომელიც წავე პერიოდში, არის გართულები რომელიც უკვე ქვემ წავე პერიოდში და შეიძლება ქრონიკულად მოხდეს. ყველაზე მეტად საშიშია ხოლმე, როდესაც აი ტვინის დაჟილობა ქალის ბუჯის მოტეხილობასთან ერთად კომბინაციაში. იმიტომ რომ თვითონ ეს ბაქტერია აქო ღია კარია პრაქტიკულად, რომ ინფექცია შესაძლებ, ანუ თავის ტვინს აქვს ფილტრი მოგეხსენებათ. ანუ ინფექცია ადამიანს რაც არ უნდა ქონდეს ორგანიზმში, ადვილად ამ ფილტრს ვერ გადის. თავის ტვინი არის და თვითონ ტვინისში არსებული სივრცე რაღაცნაირად ისეთ 6-4 იქ არის იდეალური პირობები ყველაფრისთვის. აი მეტასტაზირებული პათოლოგია სხვა მხრიდან და უშათ სადმე აქვს ადამიანს სიმსივნე ის რომელიც თავის ტვინში ხდება. ფილტრში მაგალითად. მაგალითად ფილტვიდან თავის ტვინში ნატყორცნი ეგრეთ წოდებული პატარა ნაწილი მისი ხანდახან არის ძირითად ნაწილზე უფრო დიდი ზომით, იმიტომ რომ იქ არის იდეალურ პირობებში. და ეს ინფექციისთვისაც იდეალური პირობებია. ნამდვილად და ეს ბარიერი როგორც აცეთია ეს ფილტრი ზიანდება ამ მოტეხილობების დროს და ინფექცია ადვილად შედის, ღია კარიბჭეა ფაქტიურად ამ ინფექციისათვის. თუ ასეთი რამე ხდება, მაგ შემთხვევაში აი იგივეს უბრუნდებით, რომ მაგ შემთხვევაში გართულებები იცის ხოლმე უახლოეს 48 საათში. და მერე იწყება, როგორც კი ეს თავზურტვინის სითხის დენა გარკვეულწილად იკლებს, მერე უკვე ინფექციური აგენტები შიგნით შედიან და მერე აქტიურდება უკვე ნეიროინფექცია. თუ ესეთი რაღაცა ხდება, ну мецилад ეს медикаменტი ზურათ შეიძლება მორჩეს, თუმცა შესაძლებელია ქირურგიულად დაშირდეს იმ ზონის რეკონსტრუქცია, იმ გარსების რეკონსტრუქცია, რომ ეს აღარ მოხდეს და ეს ბარიერი კვლავ ხელოვნურად შეიქმნას, რომ აღარ იყოს კონტაქტი ინფექციასა და გარემო პირობებსა და ასე ვთქვათ ტვინის შიგნით არსებულ, ქალის შიგნით არსებულ სივრცეს შორის. კარგით, ქირურგიულ ჩარევაზე ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ უკვე და ალბათ გადავალთ უკვე ჰემატომებზე, რომელიც საჭიროებს უშუალოდ ნეიროქირურგიულ ჩარევას. საუბრობთ ქალატვინის ტრავმებზე, ჩვენი სტუმარია ნეიროქირურგი ოთარ გახოკია. ჩვენ საინფორმაციო გამოშვების შემდეგ დაგიბრუნდებით.